დიდი წონებით ინტენსიური ვარჯიშის უარყოფითი გავლენა მენსტრუალურ ციკლზე. ციკლის დარღვევები ინტენსიურმა და ხანგრძლივმა ვარჯიშმა, განსაკუთრებით მძიმე წონებით, შესაძლებელი არის გავლენა იქონიოს მენსტრუალური ციკლის დარღვევაზე. ეს არის სტრესი ორგანიზმისათვის, ორგანიზმი კი სტრესს პასუხობს კორტიზოლის დიდი რაოდენობით გამომუშავებით, რომელიც მოქმედებს ქალის სასქესო ჰორმონებზე, ესტროგენებზე და პროგესტერონზე და იწვევს მენსტრუალური ციკლის დარღვევას. ჰორმონალური დისბალანსი, ზედმეტად ხშირი და მძიმე ვარჯიშები შესაძლებელი არის ორგანიზმში ტესტოსტერონის დონის მომატების მიზეზი გახდეს, რაც პირდაპირ აისახება მენსტრუალურ ციკლზე და შესაძლებელი არის მენსტრუალური ფუნქციის შეჩერებაც კი გამოიწვიოს. ენერგიული დეფიციტი. თუ თქვენ მსგავსი ვარჯიშების პარალელურად იმყოფებით მკაცრ კალორიულ დეფიციტში. ასეთ შემთხვევაში შესაძლებელია გახდეს მსგავსი ტიპის ვარჯიშები მენსტრუალური ფუნქციის დარღვევის მიზეზი. ვინაიდან თქვენი ორგანიზმი ვერ იღებს სათანადო ენერგიას, თქვენი სხეული ორიენტირდება გადარჩენის რეჟიმზე და დროებით აქრობს რეპროდუქციულ ფუნქციას. თუმცა რეგულარული და ზომიერი ვარჯიშები სასარგებლოა თქვენი ორგანიზმისათვის. იგი ხელს უწყობს ჰორმონალურ ბალანსის შენარჩუნებას, ამცირებს სტრესს და დადებითად მოქმედებს თქვენს მენსტრუალურ ფუნქციაზე.